გამარჯობათ ბავშვებო. გამარჯობათ. მე ვარ მანანა მასწავლებელი. მე კი ვარ მასწავლებელი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო ლექსზე. სანამ შოუა გვეთილის თემაზე გადავიდოდეთ, მანანა მასწავლებელი გვეთყვის გამოცანას. აბა ყურადღებით მოусმინოთ. ერთა აღვის ხეზე და 18 ტოტი აღვის. ცივა და ცივა ფოთლები ისევ იმდენი ასხია. რაზეა აქ საუბარი? დიაფრაგმა უნდა წელიწადის 12 თვეზე. და სწორედ ასე ქვია ჩვენს ლექს წელიწადი და 12 თვე. ახლა კი ვადევნოთ თვალყური ჩვენს ლაით შოუს და პარალელურად მოусმინოთ ლექს, რომელსაც ჩვენ წაგიკითხავთ. წელიწადი და 12 თვე. წელიწადს ყავს 12 ძე. 12 ძმა შვენია. мама ყველას დაანათლას ნედაფერი შესაფერ იანვარმა თოვლის ფიფქით გადაპენდა თადასერი თებერვალმა დაუბერა თავის ძველი საბერველი მარტმა კვირტი გააღვიძა ლაღად მოიღერა ყელი აპრილს ხნული ელოდება გუთანს უკიდია ხელი ზიან მაის ბარდობის თვეს მოუქარგავს მინდორველი ივნისი ივლის გასძახის თიბოდ გამზადე ცელი აგვისტოში წყალი გათბა, ზაფხულის მზე გახდა მწველი. ზარებს რეკავს სექტემბერი მწიგნობართა მასპინძელი. საწნახელში ჩამოხულა ღვინობის თვე ოქტომბერი. ნოემბერში ჩაიკრიფა შემოდგომა ოქროსფერი. ზამთრის გრძელ ღამეებს ითვლის ნაბოლარა დეკემბერი. ძმებმა ვალი მოიხადეს, კარს ახალი მოდგა წელი. მოდით ახლა გავხსნათ ჯადოსნური სიტყვის კივრი. ყურადღებით მოვისმინოთ და დავიმახსოვროთ უცნობი სიტყვების განმარტებები. რას ნიშნავს სიტყვა დაანათლა? დაანათლა, ანუ მისცა, მიანიჭა. ზნე, ანუ ხასიათი, ჩვეულება. რას ნიშნავს თიბვად? თიბვად, ანუ ბალახის სათიბად. რას ნიშნავს ღვინობის თვე? ღვინობის თვე ეს არის ოქტომბრის ძველი სახელწოდება. ნაბოლარა, ანუ ყველაზე უმცროსი.